საქართველოს მორაგბეთა ნაკრების ერთ-ერთ ლიდერს მამუკა გორგოძეს სპორტის რაინდის წოდება მიანიჭეს. ეს მას შემდეგ, რაც ფრანგული გამოცემა ეკიპის მხრიდან საფრანგეთის ჩემპიონატის საუკეთესო ლეგიონერად დასახელდა. გორგოძეს ჯილდო საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრმა პირადად გადასცა. ოლდო ვარძელაშვილი ბორჯღალოსნების საწვრთნელ პროცესსაც დაესწრო. საქართველოს მორაგბეთა ნაკრები მსოფლიო თასისთვის შევარდენის ბაზაზე ემზადება. საწვრთნელი პროცესის პირველი ეტაპის დასრულების შემდეგ, ანუ 18 ივლისს მორაგბეები უკვე საფრანგეთში გაემგზავრებიან, სადაც შეკრების მეორე ეტაპს გაევლიან. მსოფლიო თასის შემოდგომაზე ახალ ზელანდიაში გაიმართება. ქვეჯგუფში ბორჯღალოსნების მეტოქეები იქნებიან სამხრეთ აფრიკიდან, შოტლანდიიდან და რუმინეთიდან. ჩვენთან არსებობს სპორტის რაინდის წოდება, ეს არის სპორტის სამყაროში ყველაზე მაღალი წოდება და ჯილდო და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ იგი მიგონიჭებინა გორგოძესთვის. რათა მან საქართველო და რაგბი, კონკრეტულად ქართული რაგბი კიდევ ერთხელ მსოფლიო ასპარეზზე გაიტანა და ასახა. ჯილდო ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მამუკა გორგოძე გახდა მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო სარაგბო ლიგის საუკეთესო უცხოელი მოთამაშე, იმის გათვალისწინებით, რომ საფრანგეთში მთელი მსოფლიოს საუკეთესო გუნდების ვარსკვლავები თამაშობენ ფრანგულ კლუბებში, ეს ძალიან დიდი მიღწევაა და ძალიან საპატიო.